თბილისის საქართველოს სასამართლომ სამაუწყებლო კომპანია ჰერეთის სარჩელი არ დააკმაყოფილა ჰერეთის საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მიერ გასული წლის 30 სექტემბერს ჩატარებული კონკურსის შედეგების გაუქმებას და კომისიის მიერ თბილისში რადიომაუწყებლობის ლიცენზიის მოსაპოვებლად ახალი კონკურსის გამოცხადებას ითხოვდა. როგორც მეცხრე რადიო ჰერეთის დამფუძნებელმა და დირექტორმა რამა სამხარაძემ განუცხადა, კონკურსში სრულიად დაუსაბუთებლად გაიმარჯვა ჟურნალის ხელი შოკოლადის მფლობელმა კომპანია Media House Tercoma, რომელიც ფაქტობრივად არ არსებობს. მისივე თქმით, მაშინ არ ჩაბარებია სასამართლოს მიერ დადებული სარეზოლუციო ნაწილი, შესაბამისად უარყოფითი პასუხის მოტივი ამ ეტაპზე მათთვის უცნობია. სამხარაძის განცხადებით, მათ ჰქონდათ საკმარისი მტკიცებულებები, ამიტომ ამ გადაწყვეტილების დასაჩივრებას აპირებენ. გაკურვებულები ვართ, იმიტომ რომ დღეს სასამართლომ გამოიტანა აბსოლუტურად დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება, მიუხედავად ჩვენი არაერთი მტკიცებულებისა, რომ ეს სარჩელი უნდა დაკმაყოფილებულიყო, რომელსაც სამაუწყებლო კომპანია ჰერეთი მთელი 9 თვის განმავლობაში ითხოვდა. საქმე არის ასე, ლიცენზია საქართველოში მიიღო კომპანიამ, რომლის დამფუძნებლები ოფშორთან მიმართებაში არ გადამოწმდა. იყო მთელი რიგი დარღვევები, რომელზეც რეაგირება უნდა მოეხდინა საქართველოს სასამართლოს. ძალიან საინტერესოა, რა სამოტივაციო ნაწილს გამოაქვეყნეს 14 დღეში ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგია და ჩვენ ამ გადაწყვეტილებას, რაც დღეს გამოაქვეყნა, უბრალოდ განაჩენს, რაც დღეს გამოაქვეყნა ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიამ, აუცილებლად გავასაჩივრებთ საქართველოს სააპელაციო სასამართლოში.